ჩემი სტუმრები ისეთი ადამიანები არიან, რომ იტყვით, აი, ერთი ამათ გაშლილ სუფრაზე მაქეიფაო რა, აი, შეფ მზარეულები და ტელე წამყვანები ლუკა ნაჭყებია და ლევან კობიაშვილი, მეგობრებო, შეეგებეთ. როგორ გიკითხოთ? ნუ, მშვენივრად. მშვენივრად, ძალიან კარგი. მადლობა მობრძანებისთვის. ბერიქით მადლობა. გამეხარდა თქვენი სტუმრობა. მოკლედ, ეხა გეტყვით თავიდანვე, ესე მაქვს დალაგებული რა. აბა. ჯერ აპეტაიზერი ხუმრობები იქნება. შემდეგ ძირითადი. მერე დესერტი. და ხო, სწორადაა, ხო? მარტო სამი ყოს, ეს ჩვენ ხუცელოდებოდით მინდა. ვაიმე რა, ხო, ეს სამი მაქვს ჯერ. თან არ გადაგიმლაშტეს ცოტა. აა, ხო, არ უნდა გადაიმლაშტეს, ხო? კი ბატონო, მაგასოი. ანუ ეს ისე სწორად მივიდა რა. დაგესალმა. კი ბატონო. წალი მივიწით რა, როგორია? თუ შეიძლება, მადლობა. ის მეორე ეს თქვენ. ერთი წალი გვაქვს მარტო? კი. არასწორად შევირება. ხო, მესმის. უნდა გაგეთვალოს. კი ბატონო, გასაგავითვალისწინე. ეს როგორც იქ მოაქვთ ხოლმე, ხო? ორი ხინკალი და სამ ნივა. ხო, რაღაც ეგეთი არის. ანუ გათვალო ორი ნივაყავით, კარგი ბატონო. და წყალზე გასაგებია, მაგას ჩავინიშნო. შენ ჩამოასხე? აა, თუ კარგია მე და თუ ცუდია გელამ. მადლობა გელა. ხო, სულიც არაფერს არა. ხო რა. კიდე მაინტერესებს როგორი საჭმელია ლობიო? პოლიტიკურ კითხვებს ნუ გაკეთებ თუ შეიძლება. უკვე პოლიტიკურია ლობიო, ხო? არა, გეთანხმები, მაგრამ ეხლა ნახე 90-იანებში. 90-იანებში ლობიომ გადაარჩინა ხალხი, ეხლა რომ დაუკვირდეთ მართლა ეგრეა, მაგრამ რატომღაც პრეზიდენტს ღუპავდა. აა, სხვათაშორის ბებიაჩემი უყურებს ძალიან ხშირად თქვენს გადაცემას. კულინარია მოწონს. არა, არა. ლუკაზე გიჟდება. კულინარია დიდად ისმენს. ჩემი შოუ თუ მოგწონთ? ანუ ან რა აკლია, ან თუ რა ემია ზედმეტი რომ მითხრათ რა. თქვენზე კარგად ვერამ შეაფასე. იცი, რო ვიყურები, აქეთ ყველაფერი რიგზეა, რა, აი აქეთ რაღაც არეულობა არის რა. ხო. კი, ანუ აქეთ კომპოზიცია იქით კარგია. აი იქით კარგია და ამდენი არ არის. აქეთ კარგი ბალანსია, აქეთ. აქეთ ფერები საჭიროა. აი, ცოტა აჭრილია. ხო. ვაი, ალბათ. ანუ რა გამოდის ესე იგი? მე მეგონა რომ გელა. აი, იქით მინუს გელა უნდათ, ანუ ყველაფერი გელას გაკეთებს. იქით გელაზე, იქით მინუს გელა. ну ара უშავს მაგას იმას გაქვია წამოვადუღებ და რაღაცა იქნება რა არა პრობლემა მარიმსაც ზომაზე უზამ კი ეს თქვენ შოუში ძალიან კარგად გამოგდით ეს პროვოკაციული რაღაც ეს პროვოკაციები და იქ დაძაბულობა კონკურსანტებს შორის და აი როგორ გეხვეწებით მასწავლეთ რა აი მე ჩემ შოუსთვის მინდა ძალიან მარტივა თავი მარტივა როგორ აა მაგალითად რა ვიცი აი მაგალ გიორგი. ხო. აა თათა სიმღერა გიჩვენეთ თუ ბამის? თათასი? არა, რა თათასი, მე რას ვაკეთებ, აქვს ცეკვა? კაი, რატომაც არა ვერ გავენ. არა, რატო ჩემ რეგისტრზე რამე პრეტენზია? არა, კაცო, ანუ ეგ არის ფაქტი. არა, ხო, მაგრამ მე თუ ხო, მაგრამ ეს ყველა ეგო ჩემი. გუგო, ერთხელ თავაშარ მგარი შეხა, ნუ აი რა ლაპარაკი. აი, ეს მარტივია, ხო? ხო, ესე მარტივი ყოფილა, მაგრამ ეს არის. არის, გოგოებო, არის. ხო, ხო, გამშვიდით, შერიგდით, ყველაფერი კარგად არის. მოგვარდებით რა, მადლობა რა. ეს ხო, ეთხარ აკი გაუვარდა, ესე იგი ეგრეა. მადლობა დიდი, ლუკა, აი ხარე. შეგემოვიდა. ძალიან ცუდად გაგიმახსოვრებ. აი, აი. ვილაპარაკებ ჩაწერის შემდეგ, მადლობა. კი ბატონო, თქვენ ორივე კარგად ღერით. გელა ზედმეტიო, თქვენ საჭერდით, ეხა დამშვიდით, მომისმინეთ. ხო იცანით? ეს ადამიანები ვინები ისანი არა რატო ეუნებით ესენი ანუ ზოგადად ექვსის მერე ანუ ეგეთ კულინარულ გადაცემებს არ უყურებენ რა ზონაში ხო ზონაში და იგელა კი აქ გაპიტკინებული შემძდარია თქვენ გადაცემაზე ფლანს ვერაშორებს ეს მასტერშერ ფუზის სერიოზულად ხო აი ესე ჩემი ბენდი აპეტაიზერივით ამ გონი გავიათ ერთ ჯესტემა ხო მინუს გელა აუ მოკლედ გელა ძალიან კარგია რა ხო, ჯერ ვერ წამოვადუღე და ჩავატრიალო. ლუკა, ცოტა წონაში ხარ მომატებული და რა მე ესეთი დიეტური ტური რომ დაამატოთ არა? კარგად. კაი, მომრუნდი, არ წახვიდე რა. ეგ არ მითქვამს, რა მე დიეტური ტური. აი, ლუკა არა, ყველა ვიმატებთ აი ამ სინჯვებით. ხო. დაუთავებელი სინჯვე. ის როგორია, ხო, ცოტა პროფესიული მაზოლია. მაზოლი. პროფესიული მაზოლი. თქვენი აზრით, მაშინ ესე გეტყვით.
რადგან გეცოდინებათ ახლა ვის აქვს ყველაზე კარგი ხელი ბებიებს ხო ხო ბებიებს ბებიებს და ასე შემდეგ ბებიებს და ყველაზე მწარებიცი მე ვის აქვს ირმა ინაშვილს ჩემი თუ არ ჯერათ მელიას ტიკა ფიცის ესეა ფუტი ფუტი კარგი მონაწილების გაკეთებული კერძები გადაცემის შემდეგ სადმიდის ხოლმე აი სადმი გაქვთ ო რავი ქრება ხოლმე ვერ ვასწრებთ ამის დანახვა სადმიდის მაგრამ ქრება ხოლმე ხო დაახლოებით როგორ პრინციპი ამაზონში რო ხორს ჩააგდებ პირანები რო ესე ბუნტლები რჩება და თეფშის ნაფოტები მარტო სხვა არაფერი ხანდახან თეფში მიყვება ყველა საინტერესებს გასინჯვა და ის როგორც კი კამერებს მოცილდება ხოლმე ეგრევე ის ხალხიც ხომ არ ქრება მე ვინც ჭამს არა ისინი ყველანი რამოდენმე ჩვენ არ გავქრით ისინი გაქრებული რამოდენმე წუთით ყველა არის მასტაშევის შეფ ის ჟური ხომე ვიჟდები და აფასები იქ ეგ აფასები ხო ოპერატორები განსაკუთრებით ზოში ჩვენთან მუშაობა ჯობია აა ხერხავენ ოპერატორები მიყავს რა ყველაზე უცნაური რა გაგისინჯავთ ო აბა ძალიან ბევრი რა უკვე იმდენ რაღაცას სინჯავთ რომ ყველაზე უცნაური ის იყო რომ ერთი ტური იყო რომ ყველამ კარგი გააკეთა. რაღაც გემრიელად გავსინჯა. ფიზიკური სტრესის გარეშე გაიარა და იგი იყო ყველაზე უცნაური რა რომ ესე იგი ეგეთებიც ხდება. კი. ჩვენ ვართ ყველაზე მარტივად მოსიკლავი ჟური ქვეყანაში. ისე მარტივად 90-იანები გავლელი მე ყველაზე მეც მე ვიტან. ხო ხო შენ შენი კუჭი მე დამუშავებული რა ასე. ამოწრთობილი ხარ მაგამ ისე. ვერაფერსაც ვერ მომწამლა. კუჩაში თუ ცნობთ ხოლმე ხალხი რა თქმა უნდა ცნობდა როგორ ცნობენ ანუ რას ამბობენ ხოლმე ან რამე ის არ სპეციფიკური არ ყოფილა რამე ისეთი აი აი მე რა მე მაქ ერთი ხომელია აი ეს კითხვა მაქ ელში ყი ამოსული არის ეს იჭმევა თან უბრალოდ დიდი ხანი ხუჩაში ეს იჭმევა რა იჭმევა სად იჭმევა ანუ რაზე მე ვიჭმები რა თქმა უნდა რაზე იძახი ეს იჭმევა ხო კარგია ეგეც სპეციფიკურია ხო ეს იჭმევა შაურმაზე რა სიტყვით ო შაურმა ალბათ არ ვიცი, საქართველოსში ერთ-ერთი ტოპ საჭმელია, რომელიც ყველაზე მეტი იყიდება. კი, ყველაზე მეტი იყიდება. ძალიან დიდი კულტურული ღირებულების ქონია და ძალიან დიდი ისტორიის არის. ჩვენ შეფასება იმდენად ამაღლებულია რეალობაში, რომ ჩვენ შეფასება მიღმა არის. ანუ ისტორიამ შეფასა და ათასები წლები გაძლო შაურმამდე. ანუ ჩვენ აღარ შეფასებთ ესე იგი. ანუ რომ არ ჭირდება. კულტურამ შეფასა და არ და სამუდამოა. ხო, მაგრამ ქვეყნის თავი შეფასებლები დღეს ხართ თქვენ, კაცო. ჩვენ რომელი შაურმა კარგი შევლე გითხარ, მაგრამ ის საერთოდ კარგი მაგრამ ეს ექსკლუზიურად გამის 3 საათის მერე ვიცი რომ ეს შაურმა კარგია, მაგრამ ეზაზე და დიოდეს ამიჭამი არასდროს. აი საცუქდება. 3 საათი შემდეგ. ერთი შაურმა, ორი შაურმა. ლევან, საქართველოს კულინარიის ფედერაციის პრეზიდენტი ხარ. ხო ესეა. მე ნახეთ, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან. კი, გავიყავით მე და ლევან. ხო, რაციე. რა კარგია, ესე იგი, როცა ერთ ქალაქში ორი ლევანია, ორივე კობიაშვილი და ორივე პრეზიდენტია. ანუ ხო, სხვა შორს არ არის ხოლმე, კარგი, იმიტომ რომ რატო? ერთხელ 6 კაცი მივდიოდით, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე იყო და ბელგიაში უნდა ბანკეტი გავიკეთებინა, წვეულება და რომ მივედით, მითხეს, რომ მარტო შენი ბილეთია ფრანკფურტში მიფრინავ. მეთქეს რანაი, კაცო, რა ფრანკფურტში რა მინდა მე ვთხარი, ბელგიაში მივდივარ და ამდენი ხალხიო. შალკეში ხომ არ გითამაშე? მე უცებ მოხდი რა. სხვათა შორის მე ლევანთან ძალიან ისეთ კურიოზები მაქვს ხოლმე. ხო, მოგეკარება. მე მამამისი ბატონი რეზო ჩვენ წინ აშენებდა სახლს და ერთხელ ლევანის კონტრაქტი მე მომიტანეს. სახლში, და ჩვენ წინ იყო მაგის სახლი და ასევე მომიტანეს კონტრაქტი და ეს мама ჩემი როდის დაიწყო ფეხბურთი აა შენთან მოკლად კონტრაქტები ხო მაგიტო ითამაშა ემა ნაბა ახლა მივხვდი ფრაიბურგში რატო ითამაშა ლევანმა იქ შენ მოუწერე ხელი და წაიყვანეს ფრაიბურგში ხო რაღაც ეგეთი ამბავი იქნებოდა ხო კარგი საქმე გავხედე კარატეში ხო არის ეს შავი კამარი? კი ბატონო. ბოქსში არის ტყავის და თქვენთან რა არის? თქვენთან არის ეს მოგრძო ყველაზე დიდი ქუდი. ანუ თქვენთან ქუდი ჭრილობების აუდენტი. და რისი? ჭრილობების აუდენტი. დაავადება და ჭრილობები არის ინდიკატორი კიდე. კი ბატონო. ვა, ძალიან საინტერესო. ეხლა ესე ადამიანია მოსული თქვენთან. რაღაც ბსარეული ვარო თუ რაღაც, რა ვიცი, არ ვიცი, მე ვინ არის, ხან ვინ არის, ხან ვინა შემოვაქვს. თუ არ იქნებით წინააღმდეგ, მოგძანდიეთ წინა. სიზმარი მაქვს, არეული რომელია მზარეული? როგორ ახარ? კარგად. ლატვიშელ ლუკაც ეხან გელაზე
გელა ბენჩი ზედმეტიო შენ სენაზე გეტყვი ახლა გელა ბენჩი არის ჯონჯოლივით თუ არის ჯონჯოლი სუფრაზე ყველა ჭამს თუ არ ის არ ახსოვს ის გელა მოიცა ამჯერად ამჯერად მიხარ ამჯერად ვირ ვარ მე ვარ პოვარი ბაღდადის მონაპოვარი ბაღდადის კულინარიის ფედერაციის პრეზიდენტი ჯიმი ჯაბასი აბესაძე ჩემგენაცო როგორ დადები ჩემი მოსავლი ეს ბუკა მე მაგე ბაღდადიდან არის საწესები მე არ მიყვანავთ ხოლმე და არ მიყვანავ შენ ფრაიბურში მეგობრო ვეღარ გაგიბედი ახლა შალკეში ხავ მე ფრაიბურში და ჩემთან სპათაშორის ამ ბიჭებთან ახლა მე მაგარ პრეტენზიით მოსულგე ჩემთან ახლა მე ბაღდაჭი კერძებს ვაკეთებ ისეც ხო იმ დღეს ერთი კაცი შევთან ჯაბოვიშ რა გააკეთე რა ხელი მაგო ხელი გაკო იდაყვები ქონდა დაჭმული იდაყვები რატო აბა თითები წინადრე შეიგვნიდა ბიჭო და საერთოდ გემრიელი თითებს დაფრენილი და გასაულე რატო მოხვედი ჩემ სტუმრებთან რა გიდა? მე რატო მოვედი? პრეტენზიით ვარ მოსული. მე სამი არა არ დამხვდა ის მე სამი. მე არ უდავიღო ბიჭო ჟიურიში. ის ვერ დამენახეო. მე სამ რა ქვია იმას მე სამ ეს. კონსტანტინე. ხო, ცოლი მე იყვანა, მაგრამ ეთქვა ცოლ მარ გამოვთან მე ვერ დამენახე. მე შედაი ადამიანებს. სახე მაგ, სუდი, სახე, აბიტუსი თუ არ ხელი ანგელოზივით. რას ვერჩი? ეს ახლა ლაიტი უმორი და ცხელი უმორი შემოუშვებ მე. ჯერა გიძახი გამას მასტერ შეფი ჟიუ. ესი გაურა თქო თქო ზაკუსკა იყო. ზაკუსკა კი სადი და რაც კიდე ის და თქვენ ენას. პოლოკი რავით. მოიძახდი მასტერ შეფი ჟიური და იგი იმაშვები თხავს თქვენი გაკეთებული მე არაფერი მინახედა. მასე ანჯელინა ჯოლი ყავს დაწუნებული მე. დაწუნებაზე თუ მივიდა საკი. რაი დახსე, ბადე, დახსე მოუღი და ბოლე. იმ ამან მეიგე ნეგრელი ეს მე იყოს რაღაცა მე ამას უყურე თი ცელა. აღარ ვარ. ამან მე იგონა ის მეგრელი და სხვა ვინმე იგონებს ახლა ხათამი დაჭერი თვალება ხეული და შენ წაგე ხო წაგე წაგე ლევანიკო რა მაგ ზამია და ეთითებს შემიხორცა კიდე თუ ამჟამად სადმუშავოთ ეგროვი ამჟამად მუშაობ ბაღდადში სადგურის სასადილოში ხო და სადგურს რაკენი გასა მიჩეულია მე ვიჩკე ბუზი თუ არა ახან ბუს და ვირთხას ვერ ვიდა კატატაი კატატაი ჯვარია გაურობა ჯვარია გაურობა სამუდია და კურიოზები არც არ გაგახა მე აკეთვარ ხოლმე გასტროლებზე რაც ამას გასტროლებს ვეძახ ჩვენ ბაღდადში თბილისში ჩამოვიდა და აი და იქ ბაღდადში ჩავდივარ ხოლმე ხა ისეთი ხელი შილას ვაკეთებ ფაის გეცოდინება შე ო ბაღდადში შილა რომ ვერ გააკეთე შე ბიტო გაგაგდე ჩემი რა ხო გასოს ხო რა თქვი მაგი ხალხში შილას ვაკეთებ ისეთ კაც ბაღდადში ახლა ლევან მოსვიდე 90 წელს 100 წელს რო გადასდება მირეკავს ხოლმე. ეგ ჯაბოვიჩო რაღაცა ვერ ვარ კარგად და როდის წალიაო. ხო ხდები არა ყველას უნდა რო სულ წინასწარი მზად. და იბევე. არ იცი ახლა ვიცი გეიგო. თორე ვაი და არ გეცალოს. ძრო ყოფილა გას მე უამსლია ლევანი გამიშვია ხოლმე ეგ ფელეში. არ ხო იყო ლევანი. ამბოლო დროს აღარ დაგირეკი. ამბოლოზე წამეჩიტენ ჩემი მოსავლეა. არ აქტივდები ხო? რა თქმა უნდა. მე კიდე არ მიიღებს არა ამდაჯერად ხო 12 ერთში რა გამაკეთებინა არა მომისვე შენი პირველი კერძი რა იყო ჩემი პირველი კერძი მახს აუ სადგამახს ჩემი პირველი კერძი მახსოვს რო გავაკეთე ბაბუა ჩემს გავასინჯა ბაბუა ჩემს და ჯაბოვიჩო ესე მითხრა ესო მე რა გაგი არა მე რა მე რა გიქვა რა მე რა ვეღარ მეესრო საწყა შილა გაუგეთა რაღაცის მაგი უნდა და ფალეში წევიგეთ ხელა ხოფტე შილა ბوارიყო პირველი შილა არა მუჟუჟი იყო მე მგონი არა სვათაშორის გოჭსვა ახა გოჭს მეგრელი კაცია ეს ჯობრის გოჭი შეცვაშ მაგრამ მეც კარგავცვა გოჭს აჯიგით მადლობა უფროს სიგეთე მოგცეს ღერთვა და ბუნების ძალა აპეტაიზერის ხელი დამედოს გოჭსვა ვისე გოჭს ახა მე ბაღდადში ხო ქორწილში თამადა სიძე დედოფლის სამგზელოს მე ჩემი გოჭის სამგზელოს ოფილა შეგწევა გაგუბიძია დედოფალი თუა ცოტა შეუხედავ შეიძლება ჩემი გოჭის არა ზეყოფილა ხა შეგწევა ესენი ანგელოზები ვითარია რაც ამაცეგი არ მაქვს ლაბარაკი რა ოფილა შეგწევა რა თქმა უნდა გასა შენი საყვარელი კერძი რა არის ჩემი საყვარელი კერძი არის დედა ჩემის გაკეთებული მანიკაშა მაგრად მიყვარს მანიკაშა 100 ჯამი რო იყოს 100 ვე შევჭო მანიკაშა მანიკაშა უუ მაგარი მანიკაშა აი და რა თქმა უნდა
რამე პრიზი თუ გაქვს აღებული? პრიზი მაქვს აღებული იმეჯში, სხვათა შორის კულინარიული გადაცემა ნიკა წულუკიძესთან ერთად კულინარიული დუელი. მაგას იმეჯში იძახიან, ოსკარ ჯობია, მაგით ასე იძახიან, ეგენდა რა ვიცი. მაგანა ირე, მაგ გადაცემა შევიღე მეორე ადგილი. შენ არ მომიგე, შეჩამალა. ასე გამარჯვებული ეს ხო მეორე ადგილები მეორე საუკეთესო ორი მონაწილე იყო სულ და ესე გავიდა სოიო ბიჭო ახლა რაღაცა შოუს ელემენტებს ამატებენ ესე ხახს რო ჭრის მონაწილე ტირის მე ტირილი ხახს რო ჭრის მაშინაც ტირი კიტრზეც ტირი პომიდორზეც ტირი კარტოფილზეც ტირი ყველაფერზე რანაირად რანაირად და ყოველთვის შეკონდეს 420 დოლარი ბანკში ჩაზარდა ერთი გამედი რა სუიძახთა რო საქართველოს ჩემპიონი ვარ ჭიდაობაშიო და მართლა იყო არა ბოლო-ბოლო რო გამოვარკვიეთ მაგისტონა არავინ არ ყოფილა და ესეთი გამხარია ორი იყავი ცულ ხო სხვათაშორის იმერელი კაცი ვარ და ხაჭაპურებს ვაწკიპინებ რანაირს იცი უი დედა ნეტა შენ დედასო ხაჭაპურებს ვაწკი თუ ძალიან არჩია შეიძლება ფეხზეც ამეიცო ორი სეზონი გატარებს ხაჭაპურია თუ ბოქსის მეჩეთები ვერ გეიგო ორი სეზონია დია ჯაჯაინძე საცვი ეგერ ვერ დაწვა კიდე შეგაცვეთ ახლა სუნი არც ამთანხარა მე მგონი ბახვა მიიწვა იქეთ რაღაცა არ გამზადებოდა არ გან ბახვა აუ, ჩემი ასე სპეციფიკაცია არ უნდა გაგეშვა ხელი. მე კიდევ შეგახსენებთ, რომ ჩემი სტუმრები იყვნენ მსახიობები, ტელეცამყვანები, მზარეულები, ლევან კობიაშვილი და ლუკა ნაჭრებია, მეგობრებო.